ჯგუფის რედაქტორი ამ ციკლით და როგორც თვითონ გამოცემების წარმომადგენელი და უბრალოდ ჩემზე ამ ციკლმა ძალიან დიდი თავისუფლება მოახდინა. ძალიან გამიხარდა, როცა შევხვდი პირველად მიგი თანამოურას, რომელსაც შობებს ვისნობ წინათაობას და პატარობიდან მახსოვდა. და შემდეგ მუშაობას და მე ძალიან დიდი იმედი მქონდა და ფიქრობდი, რომ ასე იქნებოდა, რომ მართალია ეს იყო დებიუტი მთარგმნელისთვის, მაგრამ კარგად გამოვიდოდა, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ ეს არის ღრმად მოქართული ოჯახი. შეიძლება გამოცდილება არ ჰქონდა თარგმანის, მაგრამ სამაგიეროდ ჰქონდა ენის ინტუიცია და ჩემი მონოგინი გამართლდა. მთელი თაობები, წინათაობა საქმეს ემსახურებოდა, ისედაც ყოველდღიურ ყოფაშიც არა ჩვეულებრივ ქართულად ლაპარაკობენ და ეს ძალიან დიდი გამოცდილება თარგმანის დროს. აქ მე კარგად გამოსამორებული ვარ და ამავე და დღეს წარმოგვიდგენენ ამ წიგს თქვენთვის კარგად ცნობილი ბატონები, შოთა მირმელაშვილი, გივე გაგარინი და ლაშა ბაქრაძე. ისინი ლაპარაკებენ ავტორზეც და წიგნზეც. მე უბრალოდ აი მინდოდა მეთქვა წიგნი წარმომედგინო და მთარგმნელზე მინდოდა მეთქვა ეს თქვა. ესენი მე თუ ვთქვათ აი ზედაპირზე რაც დევს იმან მოახდინა ჩემზე შთაბეჭდილება ძალიან ღრმა და ჩემი ამოცანაა როგორც რედაქტორის რომ უკვე კიტოზის და იქ ნაკლივეძებო აუცილებლად და ერთიანობაში ვერ დავინახო ნაწარმოები ამ ნაწარმოების დამსახურება ის იყო რომ ყველაფერი დავინახე და უკვე მეორე როცა კითხულობდი მაშინაც დავინახე ესე ძინი კარგი ყოფილი და მოკლედ აი პრევანდელი გამომსვლელები მეტყვიან ქვეშრად და ბატონო და მოკლედ ამ წიგნზე ჩვენ დიდი სიყვარულით ვიმუშავეთ ყველა ვინც კი მუშაობდა. წიგნი ბოლი კარგი გამოვიდა. მე დღეს პირველად ვნახე რა სამწუხაროდ ხალხმა ფართო საზოგადოება წაკითხა ვერ მოასწრო, იმიტომ რომ სულ ორი დღე რაც ჩამოვიდა თურქეთიდან ახალგაზრდა მე მგონი წიგნი წიგს გავს. ბევრი ვიმუშავეთ ამ წიგნზე თვითონ თარგმნელმა, შემდეგ შეთავსაც არ დავივიწყე. დიზაინერებმა იამახათაძე, ნათია კვარაცხელიამ, თინათი ბერბერაშვილმა და გარეკანზე გამოყენებულია მესო უზნაძის ფოტო. ვიცი რომ ძალიან აუარებელი ფოტო გადაიღო და საბოლოო ანგარიში შევარჩიეთ ყველამ ერთად აი ეს ფოტო და მე მგონი ძალიანაც ხდება. გარდა ამისა აი ისე თქმა დაურუნდები ძალიან ახლა ვიცი რომ გზის და საშინად მევიღო და ვაიმე ხომ არ გამდანცხავე ვაიმე რა იქნება რომ ყველაფერი კარგი იქნება იმიტომ რომ მართლაც კარგია პირველ მართალი ახლა პირველად შეკინება მოვდა პირდაპირ კლასიკოსთან სადაც თამამედროვე კლასიკოს და რაღაცაბილი საქმე არ არის მაგრამ მე მგონია რომ გამოუვიდა და კიდე გამოვა მომავალში თუ გაგრძელებს ამ საქმეს და მოეწონება ეს საქმე რაც მოგეხსენებათ ზოგი თარგმნელს ხედავ ეს თავისთავად ეს არის უმადური საქმე თარგმნელობითი მუშაობა. უნდა ძალიან ჩაჯდომა, კირკიტი და ეს ბოლოს ვიგის დაემართა ნევროზი, ვაიმე ეს იყო სწორად არის, ვაიმე ეს იყო ასე ხომ არ აჯობებდა, რომელიც გაჩერდი გვეყოფა აღარ მინდა. და მე მგონია რომ აი თვითონ წიგზე არ ეხა ლაპარაკებენ ჩემთან გასხოვებით შოთამ PDF-ის სახით მიიღო, ამიტომაც მას უფრო მეტი დრო ჰქონდა წაიკითხა წიგნი, მაგრამ როგორც ხშირად ვაკეთებ ხოლმე, რომ დავიგო როგორი არის თარგმანი, სამ ადგილას წავიკითხებ იმ დასაწყისში, შუაში და ბოლოში და უნდა თქვა, რომ მაგას კარგად არ თარგმნილი. ეს თავისთავად ცხადი ჩვენს რეალობაში არ არის, იმიტომ ძალიან ცუდად ითარგმნება ხშირად წიგნები და მართლაც ასეთი პირველი მცდელობისათვის, როდესაც ნიკი შეეჭიდა მართლაც ფაქტობრივად თანამედროვე კლასიკოს, მე ვიტყოდი, რომ ძალიან კარგად გამოვიდა იმის მიხედვით, რაც მე ვნახე. ფილმზე, რომელიც ამ წიგნის მიხედვით გადაღებული და რომელსაც თქვენ ნახავთ, შეიძლება უფრო მეტი თქვა ვიდრე თვითონ წიგნზე, მაგრამ ფილმი არის ძალიან ახლოს ამ
საინტერესო არამედ როგორც ამბავიც ძალიან საინტერესოა ჩვენი რეალობისათვის, იმიტომ რომ აქ არის ისეთ თემებზე საუბარი, რომელზეც ქართული დაბრა ცდილობს, რომ არის საუბარს. შეიძლება ვთქვა თავის გაუცხოვრება, განმარტოება, ოჯახის საკითხი და ინცესტის, რომელიც ასაგურად ერთ-ერთი ტაბუ თემებია ჩვენს ლიტერატურაში. თავისთავად ეს არ არის არანაირ ფასეულობას აწარმოადგენს, ხო, მაინც დონეც ინცესტზე წერა, მაგრამ წინათ უაღრესად საინტერესო დაწერილი და არის ამავე დროს ძალიან ბევრ სხვადასხვა შრეებსა და ფენებს მიხსნის კიდევ და ვიგებთ აი ამ თუნდაც შეიძლება ითქვას აი ინგლისური ბრიტანული რეალობის შესახებ ძალიან ბევრს და ამის არის ასაგური მხოლოდ ბრიტანული რეალობა ესეთი ამბავი შეიძლება მოხდეს სხვაგან ჩვენთან შორის. სხვა რა გითხრა კარუსია, როდესაც შოთა ბოტკვის თავის სიტყვას შეიძლება მეც ჩავერიო და ორმე სიტყვა დავამატო ამ ამბავს. თავის დროზე მართლაც ჩემთვის დავამატებდი პირასაც. პირველად მე ადრიანსაც მახსოვს ყოველ შემთხვევაში ფილმში შარლ და გინზბურგი ვნახე ამ ფილმში და მაშინ ძალიან მომეწონა შარლ და ფაქტ შოთა თქვა გაიქნებოდა ყველაზე იქნა შარლ და ყოფილიყო შავოთანა. ეს არის ახალი შავოთანა. ხო. ძალიან კარგი იყო, მაგრამ შავოთანა მე გითხარი ძალიან დიდი. ძალიან შეთანხმდა. შავოთას ბიძამ გადაიყო. შავოთას ბიძამ გადაიყო თამაში თავში. ეს შეიძლება ინცესტი. კარგოზია თქო, საგროვი. მოგესალმებით, დიდი გოდიშით. იმთქვა თელიფია და იმდენი როცა და ეს თვარეული ვეთვარ. ხო რა, ალბათ წიგნის სიუჟეტი ყველა ვიცის, რამდენიმე მომენტია რაც მინდა გამოვხო და რაც ყურადღების გამოდებითი აღმოჩნდეს ღირსად ჩავთვალე. ჯერ ერთი ავტორზე ალბათ ყველა ვიცით, რომ დაიწყო მოკლე short story-ები, ასე ვთქვათ, მოკლე მოთხრობები. და სწორედ ეს რომანი, ცემენტის ბაღი, არის აი ეს გარდამავალი ეტაპი, როცა შეეშვა მოკლე მოთხრობების წერას და გადაწყვიტა რაღაც უფრო დიდში, რაღაც უფრო შრომატევანში ეცადა ბედი. მე რომ კინოსცენარების წერაც დაიწყო და აი ეს არის პირველი აქვს არღული პულიცერის პრიზი რომანში ამსტერდამი, რომელიც არ მაქვს წაკითხული, მაგრამ წაკითხული მაქვს მონანიება, რომელიც რაღაც თვალსაზრისით ძალიან ქავს ამ ნაწარმოებს, თუმცა ფაბულით არ გავს. ფაბულით გავს კიდევ ერთი მისი თანამედროვე ინგლისელი მწერლის ბუსტა ბატონის ავტორი ვინა უილიამ გოლდინგის ბუსტა ბატონს. იქაც საუბარია იმაზე, რომ ბავშვები, რომელიც მოწყვეტილი არიან დანარჩენ სამყაროს, უილიამ გოლდინგის ნაწარმოები არის უტოპისტური, იმიტომ რომ აი ეს ომებით გადაღებულ ევროპაში ხო ანგარიში მისაღები ერთ როდის დაიწერა, ეს ბავშვები ხვდებიან რაღაც დაუსახლებელ კუნძულზე, ეს ბავშვები არიან ყველაფერი, რაც შეიძლება იყოს ბავშვებზე, წმინდა არსება ჯერ გაუსურელი და ასე შემდეგ. ყველაფერი კარგი, რაც შეიძლება ბავშვმა განასახიეროს და ეს არის შანსი fresh start, რასაც ბრიტანელები ეძახიან, რომ თავიდან დაიწყონ ამ კუნძულზე ბავშვებმა ახალი საზოგადოების შენება, რომელიც არ არიან დამძიმებული რაღაცა იმ რაღაცეებით, რითაც უფროსები ქონდათ. მაგრამ საბოლოო ჯამში ისინი ხდებიან ვებურები და ჰეპი ენდი არის, მაგრამ ჰეპი ენდი დგება მაშინ, როცა ძველი წესრიგის აგენტი მოვა ისევ, ვიღაც ოფიცერი და შეაწყვეტინებს ამ გიჟურ თამას ბავშვებს და გვაჩვენებს, რომ ანუ დისტოპიურია, ანუ
ეს ნაწარმო. აქაც იგივე ფაბულა ბავშვები, რომელსაც ძალიან ცოტა ურთიერთობა აქვსებს გარეგან სამყაროსთან, ერთადერთი რაც ვიცით, ვიცით რომ ის სახლი დგას რაღაც ურბანულ ჯუნგლებში, ანუ ყველა სახლი დაანგრიეს, ქსელი გაყავდათ და სამეზობლოში ყველაფერი დაანგრეულია და შემიძლია ეს ერთი ცერმეტის სახლი და ერთადერთი რომ ვიცით რომ ეს ბავშვები გარეთ გადიან, გადიან სკოლაში და იქაც მარტო ერთი სცენა არის აღწერილი სკოლაში, როცა მამი ვარდება პატარეს და ასწავლს თუმცა უშედეგოდ. ანუ ძალიან ცოტა გარეგანი ზეგავლენა აქვს ამ ბავშვებზე. გარეგანი ზეგავლენა ძალიან ცოტა. ანუ ეს ბავშვები არიან კუნძულზე. რა ისედაც. ხოდა მაგრამ განსხვავებით უილიამ გოლდინგის ბავშვებისგან, რომლებიც ველურებად იქცნენ, ესენი პირიქით ცდილობენ, როცა მარტო დარჩებიან, ცდილობენ ადაპტირებას და ძალაუფლების გადანაწილებას. ანუ უნდა ფაქტობრივად მოზრდილებიან, იმაზე უფრო დიდებიან, დიდობანას თამაშობენ. ყველაზე პატარა ბავშვი ტომიცკი თამაშობს იმ თამაშს, რომ ის არის ჯული და ესა თავისი ძმა, რა ქვია, ჯეკი, რომ განასახიერებს იმათ, ანუ თავისზე უფროსებს. ანუ აქ გამოკვეთილია, ხა გვახსოვს იგი ბრიტანეთში ამ გაბრაზებული თაობა ალან სილიტო, რომლებმაც ფაქტობრივად იგივე გააკეთეს, რაც დაუშვათ ფასბინდერმა გერმანულ კინოში, რომ მშობლები დაადანაშაულეს რაღაცეებში. იმ დროს მშობლების დაადანაშაულება ადვილი იყო ომების და ყველაფრის გადამკიდე, თან გასათვალისწინებელია, რომ ეს წიგნი დაიწერა 78 წელს, როცა გადაიარა სექსუალური რევოლუციის ტალღამ და სამყარო შედის კონსერვატულ 80-იანებში. მაგრამ მოქმედება 60-იანებში არის. რეალიზმის მიხედვით, როგორი ათათველი აწვიათ, როგორი და მე თვითონ მომწევარ იმ დროის და ვიცანით ამოცანები. არა, ამაზეა სექსუალური თავისუფლების ეპოქა არის აღწერილი. რო არა, არა, მთელი არ ვიცით რა დროში მიდის მოქმედება. ამის მიხედვით მიჩნევთ მაშინ. არ ვიცით რომ რაღაც საშუალო კლასის ოჯახია, იმიტომ რომ რაღაც ბანკის ანგარიში აქვს და ასე შემდეგ. მაგრამ ხოცა და მანქანა არის და რაღაც, მაგრამ მეტი მე კარგად სამყაროზე ძალიან ცოტა რამე არის თქმული. ეს რაღაც დამატებით იმ კიდევ ბრიტანულ რაღაცას ცენს მთელ ამ ნაწარმოებს, რაც არის გოთიკა, რაღაც თვითონ სასახლეს ჩაკეტილები და სასახლის გარეთ მთელი სიუჟეტი ამ ყველა სასახლეშია. მაგრამ აი გამოყოფი ამ სექსუალურ თავისუფლებაზე თქვენ არ დამეწყია, ეს არის საოცრად მორალისტური ნაწარმოები ჩემი აზრით. იწება პირველივე სიტყვები, რასაც ჯეკი ამბობს, ეს არის დანაშაულის განცდა. მე მოკალი მამაჩემი ამბობს. მე არ მომიკლავს. ხო, მე არ მომიკლავს მამაჩემი, მაგრამ ხელი შეუწყვეტს რაღაცა. ეგრევე შემოდის ეს დანაშაულის განცდა. მე შუაშიც ორჯერ სვავს კითხვას, როცა დედას ცემენტში დაასაფლავებენ, იქნებ ეს არ იყოს სწორი, რაც გავაკეთეთ. რისთვის გავაკეთეთ, რომ ოჯახის სიმჭიდროვე შეგვენარჩუნდეთ, სხვანაირად ბავშთა სახლებში წავებანდნენ და ჩაგვაბარებდნენ, მაგრამ იქნებ ასე უკეთესი, ანუ უფრო საინტერესო იქნებოდა. ანუ ამას მონანიებად ყველა ასენე წერა, მუდმივად განიცდის ამას და შეიძლება ეპილოგი, ანუ წიგნის ბოლო სცენა, როცა ბოლოს და ბოლოს შედგება ეს რა სექსუალური აქტი დასდა ძმას შორის, ეს შეიძლება იყოს გარკვეულწილად საკუთარი თავის დასჯაც, გარდა იმისა, რომ თავის ნებების დაკმაყოფილება. ამ თვალსაზრისით შემთხვევითი არ არის, რომ ავტორი კათოლიკეა, ეს ქრისტიანული ეთიკა არის, მუდმივი ბრალეულობის განცდა, თან ანგარიში სათაურიც ალბათ, ანუ ცემენის ბაღი, ედენის ბაღი, ხო, რაღაცა ეს არის. ისედა ცემის სავესი დაბრუნდა აქვს კიდე დასაბურველია, თუნდაც იგივე აი მამა როგორ ხდება, რომ ცემენში ჩავარდება და მისი სახე მე შეიძლება უნდა წაშალოს. და უბრალოდ ეხა ცემენტის
სამბოში გამოსცემდა მაგალითად ნობელის პრემიის ლაურეატი ქათამილოვის ძიმიერი ქართულად განცენის საქმეობის გერმანულად ათემ შაუბელი და ცალკე თავი ცემენტს როგორ კლავს ცემენტი ეს არის ფაქტობრივად ფულადზე რომანი და აი რატომაც ასოციაციას მიჩენს ამ ცემენტს ესეც რაღაც ციკლთან ანალიზ ცემენტის დაკავშირებული ცემენტი ამ ისოში ბალახი თითქმის არ არის უბრალოდ ეს ჩაცემენტებული და დედასაც ასევე ჩაცემენტებენ ანუ ყველაფერი არის ამ სიკლთან არის დაკავშირებული განადგურებასთან ბუნებრიობისა და თქვა სიცოცხლის ცემენტი ხო და მნიშვნელოვანია კიდე რაც არის ქრისტიანული ეთიკის და ცოდვების გადასვლა მშობლებიდან შვილებზე ჩვენ რა ვიცით მაგათ მშობლებზე მამა ვერაც გიჟი რომელიც თავის შვილზე ეჭვიანობს რომელიც ხურადღება ანუ პატარა ტომიზე ყველაზე პატარა ბავშვზე ეჭვიანობს როცა დედა მას უთმობს უფრო დიდ ხურადღებას ვიდრე ქმარ ამბობს ამისთვის ჩიც შეშლილია დედა მეორეს კი რამდენიმეჯერ ხაზგასმულია რომ აი ძალიან ხელოვნური ხიმილიც და მამაც რომ უკვდება ისინი არ ლაპარაკობენ მამაზე ანუ სამბლოვია რომ პროცესი ჯერ არ დამდგარა დედაც რომ უკვდება მაშინაც ეს ბავშვები ამაზე არ ლაპარაკობენ ან გლოვა არ იწყება აგძელებენ თავიანთ პატარა რაღაც ცხოვრებებს რაღაცა შედეგები აქვთ ამას ფსიქოლოგიაზე ეს დაუშვათ ჟურნალში მკვდარ დედასთან ეს გაწერილზე და სხვა შორის ის წამოიწებს დედაზე რამდენიმეჯერ საუბარს მაგრამ ხურს არ ათხოვებენ უფროსითა რაღაცა თავისი ავტორიტეტით არის შეპრობილი სხვა შორის როცა კიდევ ერთი გმირი შემოდის დერეკი რომელიც ხდება რა ხდება აქ დერეკის განდებაზე როცა მიდგება საქმე არგუმენტი ჯულისი თავის ძმასთან არის რომ დერეკს უნდა ჩვენი მამა იყოს ანუ დერეკს ანუ მამის ჩანაცვლება შიშია თავისი ავტორიტეტს ანუ მან მიუხედავად იმისა რომ ჯექსაც უნდა რომ იყოს ოჯახს უფროსი, საბოლოოდ მაინ ჯული იგდებს, ხელჟამ ჯული ხდება უფროსი და აი ამ საიუმოს გამშავნება იმიტომ კი არ ეშინია, რაც თავიდან ითქვა, რომ დაუშვათ საბავშვოებს ჩაგვაბარებენ, იმიტომ ეშინია, რომ აი დერეკი იქნება, გახდება ჩვენი мама. ანუ ჯული შეშლილი ამ თავის ავტორიტეტზე, ჯეკი საკუთარი თავით არის შეპრობილი თან საოცრად დისტანცირებული საკუთარი თავისგან, იმიტომ რომ იქ არის მომენტი, როცა ამბობს, რომ სარკეში იხედება საათობი და აი თითქოს სხვა ვიღაც მიყურებს იქიდან. და მწერალი ცდილობს გვაცნობინოს, რომ ის ადამიანი დისტანცირებულია როგორც სამყაროსგან, ისევე საკუთარი თავისგან. ეს პატარა ბავშვი საერთოდ გოგოობა მოინდომა, რაც და ამას ანუ პრობლემებს მიიღეს დანარჩენება, ხელსაც კი უწყობენ. ყველა პატარ-პატარა სიგიჟეები გაჩნდა ყველაში. მაგრამ ეს გამოიწვია, ანუ აქაც ანუ წერალი ნათლა ჩანს. აი თეთრი ზაფით არის დართული, რომ ადანაშაულებს შობლებს. აი ესე ავტორიდან მამას, რომელსაც ჯეკ მიუხედავად იმისა, რომ ის იზღება ბაძავს კიდეს, იმიტომ წიგნის დასაწყისში იმასაც ისე მოკლე რეპლიკებს ისვრის, როგორც მამა, იმიტომ რომ ესე ჯიბეში ეს ხელი ჩაწყობილი და პირველი სვაჩორის мама ყდება, როცა ჯეკი ყავდება მასტურბაც, როცა პირველად ათავებს უკაც რაღაც. ანუ მანამდეც ყავდებოდა მასტურბაცით, მაგრამ როცა პირველად დაანთხოს სპერმას, როცა ნამდვილ კაცად ზუსტად იმ მომენტში ყდება მამასა, ფილმშიც ესეა პარალელური მონტაჟი. ის ერთდროს ხდება ეს, მერე ჯეკი გამოდის და პირველი თავი ესე თავდება ძალიან შთამბეჭდავი თავის ცენტრს. ლაშანს ახსენა мама ცემენტში დაიქობა თავი და ის ფიცრით შლის მამის სახის და თვითონ გახდაო. ეს ძალიან გამოკვეთილია. აქ ხედავთ, ანუ იმას რატომაც არის დაუშვათ ქართული კონტექსტი, ეს ისე მნიშვნელოვანი ეს არის. ერთ შეხედვით ძალიან შეკრული ოჯახი, მაგრამ სინამდვილეში ეს ოჯახი საოცრად დისტანცირებულია ერთმანეთს. ეს ოჯახი არ ლაპარაკობს. სამბლოვია რომ პროცესი იწყება მაშინ როცა წიგნი მთავრდება. და ეს ყველაფერი მწერალი ამაში ყველაფერში თითქმის ხია ად
დანაშაულებს მშობლებს. ამიტომ მე რა ვერ ვიტყვი რომ ეს წიგნი არის ამ პირიქით ქრისტიანული მორალი, ქრისტიანული ეთიკა. ეთიკით არის დამცირებული, რაც იგივე იგივე აქვს, შეიძლება ჩემ პარალელი აღვიცე თითიდან გამოწყარა მონანიებას იგივე, ანუ რაღაც გადაწყვეტილებას მიიღებს ეს პროტაგონისტი, რომ ვითომ მოეგონება, რომ თავის ნათესავმა ვიღაცა გაუპატიურა და მე ამ ნათესავს ციხეში წავალს და მე იყვება, რომ ეს კონსენსუალ ყოფილა, ანუ არა უპატიურებდა ამ ბავშვურად ესე აღიქვა. და ანუ ამის გამო ეს ციხეში ხვდება რაღაც და სამი თავი ეს მთავრდება, მე ეს ციხიდან გამოდის და რაღაც მეოთხე თავი რო იწება, ეს არის თვითონ წერალი წერს. ვაი მე სამი თავი რაც ვხენი, მესამე თავი როგორც დავამთავრე, თვითონ ჰეპი ენდი, მე ეს მოგიგონე, იმიტომ რომ ამ დანაშაულს, ანუ აქაც თვით გვერდა რა. ხო და ეს საოცრად მორალისტური ნაწარმოები, ამიტომ ჩემი აზრით ეს არის ეს თქმაც მინდა და ძირითადად ყველაზე უცნაური რაც შევნიშნე ყველა მინცესტებში. მე მაინტერესებს უკაცრად დამთავრე. აი ხა ის ბილიარდის ამბები რო ახლა იქდების რაღაცა ძალიან დაწვრილული და დეტალურად არის, თითქოს არაფერ გარესამყაროში არის, ყოველას კი არ არის ახლა და ის არის ახლა დატო. სხვა შორის კიდე ერთი მაგარი რაღაც რაც არის ამ წელში ყველაზე შოკის მომგვრელი და რაღაცა ექსტრაორდინალური ამბები არის მამის სიკვდილი რაც ინცეს ეს ისე რეპორტაჟივით არის მოთხრობილი ხო რაღაც მოკლე მოგულსებს გაგანას ფაქტის წინაშე და მეორე რაღაც დეტალური ნარატივები შემოდის გარკვეულ მომენტებში აი მაგალითად როცა დედა გარდაიცვალა როგორ თავზე გადააფარეს საბანი მეორე ფეხებზე მთელი ეს პროცესი დაწვრილებით არის მთელი დიალოგები დაწვრილებით არის აღწერილი ბრიტანული შავი იუმორიც იქნება ფილმში ყოველ შემთხვევაში დათრანული თავზე მაგრამ როგორც ხომებაში შესაძლებელია რომ ოცწელი 10 წელი მაგალითად ადამიანის სკოლაში დადიოდეს და არაფერ არ ცოდა და რაღაც ერთი დეტალი ახსოვდა სკოლა. არა, ეს ხაზგასმით აქ ისი აღწერილი ითავრება პერსონაჟები, იქაური თანამშრომლები, რაღაცა იმათი დიალოგები, რომელიც თვითონ აქ არაფერს არ ცოდა. ეს უფროსების სამყაროა, ალბათ ჩემი აზრით, რომელიცგანაც სურს დაიცვან ამ ბავშვებმა საკუთარი სახლი, მაგრამ ამავდროულად უნდა დაიცვან არა იმით, რომ ეს უფროსობა თვითონ იქცენ უფროსებად. არა, ხოთეშორის ამ დერვიდან რომ იცავს თავს, არ თუ უსაფუძვოდ, იმიტომ რომ იმას აქვს რაღაც თავის მოსაზრება, მაგალითად სახლიდან კარგი აქვს შეიძლება რაღაც გაკეთება და ასე შემდეგ. ის უსაფუძვოდ არ ველაპარაკებს. კი, არა, არგუმენტი არის ავტორიტეტის და კარგი ჯექსონი რა, he wants to be our dad და ამით ყველაფერი ნახავს. მაგრამ აი ფინალი მე ფიქრობ რა არის ამათა. საერთოდ წერდებს უკითხავ. ფინალი. ეს არის რა ამათა. ო, ალბათ მასშტაბებით დავთი ორი ერთად სამდებიტი. გამოთქმა არსებობს, რომ აი კარგი წიგნის ფინალი თან სურპრიზია და თან გარდაუვალობა და აი ზუსტად ეგეთ ფინალია რა, თან გარდაუვალი ფინალია და თან სურპრიზია. ეხლა ჩვენ სალუბაზებას ასე ვთქვა დაუსპოილერებს ეს ფინალი. აი ისე ახალ ხალხს ფაქტობრივად დაუსპოილერებს. на пару ушедес моментов с этими сагитмосами. Вот это SPM, Venus Festival за на SPM. Вот это сам посокурев, ძალიან საინტერესოა, რომ იყო გადა ქართული ჯგუფის ამ ფესტივალზე. მათ შორის იყო ჩვენ სხვადასხვა ცნობილი გივისი ხალხი. ფიში ფანქიუმა და უზინერთან და გაიყო პრიზი. ხო. ისი ხაული ის და მთელი ფილმის განმავლობაში იჭერდა პირჯვარს და ფუიეშმაკს იძახდა. და შესაძლებელია ციგმას ასეთი ფუიეშმაკის ზომა გამოიწვიოს. ფუიე ნუ ფაქტია რომ ძალიან ძლიერ მაგრამ ვერ გავიდა ესეც უნდა იყოს, იმიტომ რომ ხალხი უკვე მოუწოდეს და შეწუხდნენ ფუიეშმაკს რომ ასე ბიჭოს ერაში ამის თანხმამაღლა უშუალოდა. შეწუხდა ხალხი და მოუწოდებდნენ გასულებას და ერთობ ინტერპრეტი სადმე საოცავში დასულა მაგრამ ბოლომდე ნახავდი ეს მაგის
ამ კითხვამ გოგოებმა თქვა თავისი ხო აი ნიკის თარგმანზები და მეც აღვნიშნე რა და უფასებელი შრომა ნიშნავს რომ ჩვენც არ დავაფასებთ სად ანუ არ ემჩნეოდა არაფრით რომ სადები უტოა და არ ვიცი დედანთან ანუ პარალელურად არ წამიკითხავს მაგრამ ძალიან დინამიურად მიდიოდა და არაფერი არ იყო შიგნით დაძავადებით იყო სპარტულად არ იყო არაფერი ასეთი ბიზნესი ნამდვილად შემდეგ ასე შეიძლება მოხდინა ცირნათო